დაიწყა. გამარჯობა, მე ვარ გიორგი ჭაუჭიძე. დაახლოებით 20 წელიწადია ვმუშაობს ქართულ საგანმანათლებლო სისტემაში. და ბოლო 2 წლის განმავლობაში ვსწავლობდი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში განათლების ადმინისტრების მიმართულებას და სამაგისტრო. მინდა გაგიზიარებთ რამდენიმე მოსაზრება, რომელიც ჩამომიყალიბა და ზოგიერთი განმტკიცდა ამ კურსზე სწავლის პერიოდში. სამ რამზე მინდა ვისაუბრო. ერთი ეს არის სკოლების დეცენტრალიზაცია, მეორე შეეხება შეფასების სისტემას და მესამე არის ბილინგური განათლება. პირველი დეცენტრალიზაციაში მინდა ვილაპარაკო და გამოყო დირექტორების, როგორც სკოლის ლიდერების ფუნქციის წარმოჩენა და მათთვის პატრული მეტი უფლებების გადაცემა. ორი ფუნქცია, რომელსაც ახორციელებს სკოლა, უნდა იყოს თვითონ სკოლის საკუთრება და არ უნდა საჭიროებდეს ამდან მითითებებსა და სხვადასხვაგვარ ჩარევებს. ეს შეეხება ბევრ სფეროს, ბევრ მიმართულებას, სასკოლო მიმართულებას, დაწყებული ბიუჯეტის განკარგვით და დამთავრებული თუნდაც მასწავლებელთა შეფასებით. ამისათვის გასაგებია, რომ ჯერჯერობით არ არიან სკოლის ლიდერები მზად, მაგრამ თუ თავიდანვე არ გადაიდგნება ამ მიმართულებით ნაბიჯები, ვერასდროს ვერ მოემზადებიან ისინი. თუმცა ცხადია, ასევე ძალიან ბევრი მოქმედი სკოლის დირექტორი და ძალიან დიდი პოტენციალი არის ასევე ჩვენ სისტემაში, რომ პატრული გადამზადების შემდეგ ჩამოყალიბდნენ ისეთი ლიდერები, რომლებიც სრულად აიღებენ თავიანთ თავზე პასუხისმგებლობას. ყველა მიმართულებით. მეორე საკითხი შეეხება მოსავლთა შეფასებას და მიმაჩნია, რომ დღევანდელი სისტემა, რომელიც მოქმედებს, საჭიროებს გაუმჯობესებას და შეცვლას, ზოგიერთ შემთხვევაში ძირეულადაც. გულისხმობ ეგრეთ წოდებული შემაჯამებელი და განსაზღვრელი შეფასების და მათ შორის, რაც ყველაზე სამწუხაროა, ჩვენთვის ცენტრალიზებული წესით განსაზღვრული შეფასების შემოღებას და უფრო მეტი ორიენტირება უნდა გაკეთდეს მოსავლის მოტივაციის გაზრდაზე და თითოეული მოსავლისგან მაქსიმალური ძალისხმევის დახარჯვას სწავლის პროცესში. რასაც ცხადია ვერ უზრუნველყოფს, ან არასრულად უზრუნველყოფს დღევანდელი შეფასების სისტემა. მესამე ეს არის ბილინგური განათლების შესახებ საკითხი. დღეისათვის, როგორც ვიცით, საქართველოს არაქართულენოვანი სკოლების დაწყებით საფეხურზე შემოღებული არის ბილინგური სწავლება, რაც გულისხმობს მოსწავლეთა მშობლიურ ენასა და ქართულის, ამ შემთხვევაში როგორც სახელმწიფო ენის გამოყენებას სწავლების ენად. ამ მიმართულებით საკმაოდ არასახარბიელო მდგომარეობაა, არსებობს სახელმძღვანელოები, მეთოდურად გამართული სახელმძღვანელოები, დაბალია მასწავლებელთა კომპეტენცია, როგორც ბილინგური სწავლების თვალსაზრისით, და სხვა პრობლემებიც არის, თქვა რესურსების ნაკლებობა და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ არაქართულენოვანი სკოლებს უნდა გაუმჯობესდეს ამ მიმართულებით მუშაობა, ასევე საკმაოდ აუცილებელი და საჯირო ნაბიჯად მიმაჩნია, რომ დანარჩენ სკოლებშიც, ანუ სკოლებში, სადაც ქართულ ენაზე მიმდინარეობს სწავლება, ანუ პრაქტიკულად ყველა საჯარო სკოლაში საქართველოში, უნდა შემოღებული იქნას ბილინგური სწავლება, კერძოდ სწავლების ენად გარკვეული პროცენტით, გარკვეულ საგნებში შემოღებული უნდა იყოს ინგლისური ენა, რადგან ჩვენს კურსდამთავრებულს თავისუფლად შეეძლოს ამ დღესდღეობით ყველაზე დაწინაურებულ, მსოფლიოში ყველაზე დაწინაურებულ ენაზე კომუნიკაცია, რათა ისინი კონკურენტული არიანები გახდნენ დანარჩენ საქართველოში. დიდი მადლობა.